ჩვენი გადაცემის ეს ნაწილი მთლიანად უნდა დავუთმოთ საუბარს ადამიანზე, რომელმაც მთელი თაობებისთვის შექმნა ღირებულებების სისტემა და შექმნა ის ფილმები, რომლებზეც იზრდებოდნენ ადამიანები, საიდანაც სწავლობდნენ ადამიანობას, მორალს, ზნეობას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ სამწუხაროა, რომ ამ ადამიანზე ჩვენ ვიწყებთ უკვე წარსულში საუბარს, იმიტომ რომ უდიდესი შემოქმედი და უსაყვარლესი ადამიანი, რაც თავარი რეჟისორი რეზო ჩხეიძე მძიმე ავადმყოფობის შემდეგ 99 წლის ასაკში გარდაიცვალა, მას დღეს დაკრძალავენ და ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ სწორედ დარჩენილი დრო მიუძღვნათ მას და თან დარწმუნებულები ვართ, რომ ჩვენს მენელს გაუჩნდება სურვილი, რომ ჩაგვერთო საუბარში. მე ნომრებში გახსენებთ წინასწარ 240-91-92 ან 240-92-92 და გულეკეთ და გაიხსენეთ ის ფილმი, რომელიც თქვენ განსაკუთრებულად გიყვართ და აქვე პერსონაჟებიც გავიხსენოთ, რომელიც განსაკუთრებულად დაგამახსოვრდათ გარკვეული მიზეზების გამო. ასე რომ ვისაუბროთ. რა თქმა უნდა, მისი გმირები, რომლებიც ყოველთვის დასამახსოვრებელი არის ხოლმე, ხშირად რომ ფილმს ნახავ და შეიძლება დაგამახსოვრდეს მხოლოდ და მხოლოდ მთავარი გმირი. ეს ძალიან რთულია, როდესაც პერსონაჟებს ქმნი და ხატავ და ქმნი ისეთ პერსონაჟებს, რომლებიც ადამიანზე თუნდაც მეოთხე ხარისხოვანი როლი იყოს, ასე ვთქვათ, მაგრამ ის გმირი, ის პერსონაჟი ერთხელაც რომ გამოჩნდეს, ყოველთვის რაღაცა ისეთი ფუნქცია აქვს მის ფილმში, რომ ის ყოველთვის გამახსოვრდება და მას ყოველთვის აქვს დასატოვებელი შენთვის რაღაცა დასამახსოვრებელი. და ეს იმიტომ, რომ ამას იხსენებს ყველა, ვისაც ბატონ რეზოსთან უმუშავია. აი, რეჟისორები ხშირად ცდილობენ ხოლმე, რომ უბიძგონ მსახიობებს, რომ ითამაშე კარგად და დამანახე და შედი როლში და კონკრეტულად უბიძგებენ, რომ გინდა თუ არა ესე უნდა გააკეთო. რეზო ჩხეიძესთან, ვისაც უმუშავია, ყველა აღიარებს, რომ მათ ჰქონდათ სრული თავისუფლება. ოღონდ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მათ ჰქონდათ უფლება, რომ გაეკეთებინათ ის, რაც სურდათ. უბრალოდ მაქსიმალურად აძლევდა რეზო ჩხეიძე მსახიობებს იმ საშუალებას, რომ თავისეული ვარიანტი გაეკეთებინათ ამა თუ იმ გმირსა და ყოველთვის ფრაზა, რომელსაც იხსენებენ მსახიობები, არის ის, რომ იყავით ის, ვინც ხართ ცხოვრებაში და არა ითამაშეთ და არა შედით მაინც და მაინც იმ პერსონაჟის როლში. მოკლედ, ყველას თხოვდა მსახიობებს, რომ მაქსიმალურად ბუნებრივები ყოფილიყვნენ და მაქსიმალურად ცდილობდა, რომ აი თავისი ზეგავლენა არ მოეხდინა მსახიობებს. და ეს ალბათ აი დათოს უკეთ შეუძლია თქვას, ძალიან დიდი ფუფუნებაა ხო, როდესაც რეჟისორთან მუშაობს და ის გენდობა ბოლომდე. რა თქმა უნდა, ძნელი მისაღწევია ძალიან და ხშირ შემთხვევაში ძალიან კარგი შედეგი მოაქვს ხოლმე. ეს კიდევ სხვა თემაა. მცირე ბიოგრაფიულ ცნობებს გადავავლოთ. თვალი 1986 წელს 8 დეკემბერს გახლავთ რეზო ჩხეიძე დაბადებული. 1973-73 წლებში იყო ტელეფილმების სტუდიის სამხატვრო ხელმძღვანელი, შემდეგ კინოსტუდია ქართული ფილმის გენერალური დირექტორი, 74 წლიდან არის თეატრალური ინსტიტუტის პედაგოგი პროფესორი, კინოფაკულტეტის კათედრის გამგე იყო. ხოლო პირველი შეგვიძლია ასე ვთქვათ დიდი წარმატება, რამაც დაიმსახურა პრიზი საუკეთესო მოკლემეტრაჟიანი მხატვრული ფილმისთვის კანის საერთაშორისო კინოფესტივალზე, ეს გახლდათ ფილმი მაგდანას ლურჯა, თენგიზ აბულაძესთან ერთად გაკეთებული ფილმი მაგდანას ლურჯა, რომელმაც ესეთი დიდი აღიარება ჰპოვა მსოფლიო მასშტაბით. ეს არაჩვეულებრივი მელოდია, რომელიც იწყება სწორედ მაგდანას ლურჯა და აუცილებლად მუსიკაზე უნდა ვთქვათ, რომ არჩევკელესელიძის დამსახურებაა კი, რომ აი ესეთი საერთოდ მუსიკის გარეშე ძალიან ბევრი ფილმი არ გამოდის ხოლმე ისეთი, როგორიც საჭირო და ამ შემთხვევაში ნამდვილად ფილმის ხარისხი ემთხვევა სწორედ იმ მელოდიების ხარისხს, რომელიც სწორედ ამ ფილმშია გამოყენებული. ჩვენ ვიდრე განვაგრძოთ მაგდანას ლურჯაზე და სხვა ფილმებზე საუბარს, მსმენელი გველოდება და მას მოუსმინოთ. ძალიან მშვიდობისა, მოგესალმებით. Алло, გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. როგორ ახარ სამდილაზე, ჯიბე? გაიხარეთ, თქვენ როგორ ძანდებით? თქვენ როგორ ძანდებით? მე გირეგავ თეზოლის რაიონის სოფელი ბარდუბანი, ჯემური ბარდაველიზე. მოგესალმებით, სასიამოვნოა. ერთუში დავიდეთ ხუდა. დიახ. Браво, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ქვენი ცოცხალი შესრულება პირდაპირ ეთერში. ხვა
გაგვაცხელია ტირივე. პირიქით, ძალიან გაგვახალისეთ. უღრმესი მადლობა ამისათვის. ახლა ვიწრე ვატის ფერადიონი მუშაობას და დაგვაზავსხეთ ზავადილიკაცია უკვე ლოგინიდან. დე დაიწყეთ, ჩვენ გაგვიხარდება ჩვენთან ერთად თუ იქნებით ყოველთვის. კარგად, სულ გადარიხე, კიდევ კარგად იყავით. ყოველდღილას დაგვირეკეთ ხოლმე და ასეთი მუსიკალური ჩართვა გავაკეთოთ ხოლმე. რეპერტუარი შევიმუშავოთ ერთად. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. რომ გვისმენთ, რომ გვირეკავთ და აი ასე გვახალისებთ. მსმენელი გველოდება კიდევ ხაზზე თუ არ ცდები. გაითიშ არავშად, შეგიძლიათ მოგვერდეთ 240-91-92 ან 240-92-92. ეს განმაგრძოთ საუბარი. ახრეზე ჩხეიძეებს საუბრობთ, მაგდანას ლურჯათი დავიწყეთ საუბარი, რა თქმა უნდა, რომელიც გადაღებულია ეკატერინე გაბაშვილის ამავე სახელწოდების მოთხრობის მიხედვით, ასე რომ გავყვეთ ჩვენ ესე თანმიმდევრულად, რა თქმა უნდა, ქრონოლოგიურად გულისხმობ, გავიხსენოთ მისი ფილმები, თქვენთვის საყვარელი ფილმი და თქვენთვის საყვარელი პერსონაჟები ძალიან გვაინტერესებს და დაგვირეკეთ 240-91-92-ზე ან 92-92-ზე და გითხარით თუ რომელი ფილმია თქვენთვის გამორჩეული და რომელი პერსონაჟი დაგამახსოვრდა ყველაზე მეტად, ჩვენ კი გავაგრძელოთ და შეგვიძლია გავიხსენოთ უკვე ამჯერად კიდევ ერთი შემდეგი ფილმი. თუნდაც რატომაც არა, რომელიც არაჩვეულებრივი ფილმი გამოვიდა, თან როდესაც ასეთი მსახიობები მონაწილეობენ, ალბათ ძალიან რთულია რომ არ გამოვიდეს კარგი. სოფი კოჭი, აურელი გიორგი შენგელაია, ლეილა აბაშიძე, არ ვიცი რომელი ერთ შეიძლება ვახსენოთ და ისევ რა თქმა უნდა კომპოზიტორი არჩილ კერესელიძე. თუმცა ვიდრე ფრაგმენტს მოვისმენთ ამ ფილმიდან, ჩვენ მსმენელი გველოდება ხაზზე, როგორც გვატყობინებენ. დილამ შვიდობისა მოგესალმებით. გამარჯობა. ლაცაი გული მწუხარებით არის ავსე, იმიტომ რომ ჩემი ბავშვობა მაგდანას ლურჯათი დაიწყო ალბათ რეზო ჩეიძის ფილმების საცხობიცა. მოვდეს მერე, მოვდეს ჩვენც ასეთი, აი მთელი ეპოპეა ქართული ფილმებისა, ქართული კინო, ქართული ფილმი, სტუდია, ეს იყო რაღაც საბჭოთა კავშირში აი მართლაც გამორჩეული კინოსტუდია და გამორჩეული ფილმებით. მე მინდა აი უბრალოდ ის უბრალო მოყვასივა, რა თქმა უნდა, ვერ ვახერხებ წასულას, აი ღმერთო შემინდე, უკვე ასაკოვანი, მაგრამ აი მთელი გულით და სულით ისეთნაირად განიცით, აი ერთ გამოვთქვა, ну ყველაზე საყვარელი ფილმს ვერ იყვი, იცით, თავისებურად ყველა თავისებური თემით იყო ავტორი, თავისებური განცდებით, რა თქმა უნდა, არჩილ კერესელიძის მუსიკა, რომელზეც სუფალები წერვით ნასება ყოფე. ესეთია. და რა ვიცი, აი როგორმე გამოვარჩიო, დონ კიხოტი ძალიან მიყვარს. ფოტოგრაფია, ეს ჩვენი ეზო, მე პირები მაქ, იცით, დისკები მაქ და აი მიწით მოყოფილებ ფინასტორე. ისე აი ძალიან უმადურია ჩვენი, რა ვიცი, პირველი სამაუწყებლო ტელევიზია, არ შეიძლება ესე. ეროვნული უნდა იყოს წინწამოწეული და მე უფრო დააფასებს ხალხი სხვა ხალხის ვინ. რატომ არის ხომ ვერ დაგეთახმები? იშვიათად, არა ბატონო დათო, იშვიათად, იმიტომ რომ მე უყურებ უსმენ განა ტელევიზიას. ჩვენი არქი პირველი საზოგადოებრივი მაუწყებელი შემიძლია დავიცვა ყოველთვის და დავიცვა. და ამბობ საზოგადოებრივი მაუწყებელზე არა. ფილმები. დიახ, გასაგებია კი იმის. აი მართლაც გუგასაწყვეტია. დიახ. ფილმები აი ფოტოშორის რიმილის ვიქებს მე ბოლომდე ვერასოდეს ვერ უყურებ. და ჯარისკაცის მამა მე მერე კლასში როცა ჯარისკაცის მამა აი ზეპირად ვიცოდით ყველა გამონათქვამი. ყველა გამონათქვამი ზეპირად იცის იმ პერიოდში ვინც ნახავს ფილმი და ახლაც ვინც ნახავს. შეფარებულები ვიყავით. არ არსებობს რომ დაგავიწყდეს რომელიმე ეპიზოდია, რომელიმე ემოციური მომენტი. და სასუფეველი და უმკვიდროს მეთმა. დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ. ორმესი მადლობა. ჯარისკაცის მამაზეც უნდა ვისაუბროთ, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი როგორც ჩვენი ეზოზე, ჩვენი ეზოდან მინდა და პატარა ფრაგმენტი შემოთავაზება და ამის შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. ყოველი მშობელი თავისებურად ზრდის შვილს. ვაჟას მამას ვერ წარმოუდგენია მის ერთადერთ შვილს უარი უთხრა რამეზე. ჟასკი გონია რომ მამამისი მუდამ ასე იმღერებს და შინ მუდამ ბედნიერება და მხიარულება იქნება. ნაირ ნაირ ძერბა ის კი ვერ ის დახალგო
ქვემო საფრთხეს სტუმრობს. ჩვენი ეზოს ბიჭებს თავი მოაქვს, რომ ავტოქარხნის მუშა კოტე გურგენიძე მათი მეგობარი. ხედავს კოტე შინ არ არის. არა უშავს, მოვა და მაშინ გავეცნობი. ჩვენ კიდევ ერთი მსმენელი გველოდება, ჩვენ უსმენთ და ვნახულობთ კადრს ფილმიდან ჩვენი ეზო. მოგესალმებით დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. გამარჯობა. დღეს მართლაც აი ახლა გისმენდით და ძიმეარა, ისეთ ისეთი რეჟისორის ასლა ცხოვრები და ისეთი ბრინვალე პლეადა იყო რეჟისორებისა ჩვენთან და მათი ასლა ცხოვრებიდან ისეთი კვალიდატორის ქართულ კინოზე, ქართულ ისტორიაზე და ღმერთმა ნათელში ამყოფოს ბატონი რეზოს სული და განსაკუთრებულად ყველა ფილმი მას ძალიან დიდი კვალიტეტოა. აქ რა თქმა უნდა იტალიური ფილმის კინოს ზეგავლენა იყო, რომელმაც ამ ნიჭიერთაობაში საოცარი ზეგავლენა მოახდინა და განავითარეს მათ თავიანთი ქართული ხედვა, ქართული კინო, მაგრამ განსაკუთრებით გამოყოფ ჯარისკაცის მამას, რომელმაც ჩემი აზრით მსოფლიო კინო ისტორიაზე, ომის თემატიკაზე ყველაზე ღრმაზე გავლენა მოახდინა და ეს თემა შემდეგ სხვა კინემატოგრაფისტებმაც აიტაცეს და განავითარეს. არა მხოლოდ ჩვენი აზრით, იმდენად შემაძრწუნებელი ღრმად ისა ფსიქოლოგიური როლი იყო ის ყველას მამა იყო. აი საკაცობრიო მამა იყო. ნამდვილად, ნამდვილად. ამ მისი ისტორიული მისია. ხოლო თქვენი კი არა, ქალბატონო, ფელინისა აქვს ნათქვამი, რომ ჯარისკაცის მამის შემდეგ ომზე კინოსურათის გადაღებას აზრი აღარა აქვს. აი ეს ნამდვილად არ ვიცოდი, იტალიური კინოს მოტრფიალი ვარ. ფელინის, ანტონიონის, ნუ არ ვიცი რა. ეს იტალიური ფილმის შემდეგ ქართულმა კინომ ვიტყვი, რომ აი თავისი ხედვა, თავისი უზარმაზარი კვალი შეიტანა. თუმცა პატარა მოკლემეტრაჟიანმა ფილმებმა. საოცრად ბრწყინვალე განუმეორებელი იტალიურიდან გადმოქართულებული წეს არ ვიცი. დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ იმას. აღარ მინდა ამ თემაზე ლაპარაკი. ისედაც აღნიშნავ, ნუ მაგდანას ლურჯას ხვიჩი შვილები, ჩვენი ეზო, ხემილის ბიჭები, თვითონ мама ჩემიც ომის მონაწილე იყო და 17 წლის ბავშვი არ იყო, როცა მოხდა ამ ომში. და ჩვენთვის ღმა და იცით რა ზემწდება გული, 9 ის ვერ შეხვდა ბატონი ეზო. კარგად ზანდებოდა. დაბალ დაბალ რომელს მაგმა შეგიძლიათ თქვენც დაგვირეკოთ, აი უკვე მივედით და მე ძალიან მიჭირს ხა სავიზიტო ბარათი უწოდო, არის ხომ ესეთი გამონათქვამი და იყენებენ მის შემოქმედებაში ვერ, იმიტომ რომ თუ უწოდებ ჯარისკაცს მამა სავიზიტო ბარათს ეგრეთ წოდებულს, მაშინ გამოდის რომ ის ყველაზე მნიშვნელოვანია და სხვა ნაკლებ მნიშვნელოვანი ვერ იქნება სხვა ნაკლებ. ძალიან პატარა ფრაგმენტი, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრჯერ გავიმეორეთ რომ აი ყოველი ფრაზა, ყოველი მომენტი არის დასამახსოვრებელი და შემდეგ ადამიანები ერთმანეთში ხუმრობითაც ყოველდღიურ ცხოვრებაში რომ ახსენდება ხოლმე. Ай თქვენ ჯარისკაცის мама ერთი პატარა ფრაგმენტი. Сын мой. Здесь. Какая палата? Как? Палата, говорю, какая? Раушилю? А? Имя и фамилия. Махарашвили. Годерцы. Так. Высокий такой, фамилия красивый. Фамилька. Махарашвили. Годерди. Понял. Вот. Да. Махарашвили. Годерди. Он понял, понял. Махарашвили. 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 О, есть. А? Махарашвили. О, хорошо. Молодец, молодец. Выписан часть. Маграм гауцериат. Моглет ეს არის ფილმი და არა მხოლოდ ეს ფილმი, მართალია ვერ გამოყოფთ ჩვენ რომ ნებისმიერ დროს რომ შეგიძლია უყურო და არ მოგბეზრდება ასჯერაც რომ უყურო. ძალიან ძალიან ახლოს. სმენელი მსვლელობა, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა მოგესალმებით. დილამშვიდობა. მოგესალმებით. მინდა გავიხსენო ის პერიოდი, როდესაც ახალგაზრდები, ახალბედები ჩამოსულები იყვნენ ბატონი რეზო და ბატონი თენგიზ აბულაძე. მოსკოვიდან ჩამოსულები არიან და იღებენ ფილმს მაგდანას ლურჯა, ეძებენ კატოს როლზე, პატარა გოგონას 6-7 წლის და ამას აკისრ მეც აბულაძე ვარ. და მიმიყვანა мама ჩემა კატოს როლზე გამსინჯეს და
უნდა მეთქვა ლექსი. იმდენად კომპლექსიანი ვიყავი, რომ არ თქვი ლექსი და ბატონო რეზომ გამიყვანა ცალკე ოთახში ოპერატორები, რეჟისორები რო იყვნენ, ახლა შემოწვა და გამიყვანა ცალკე ოთახში და თქვი ლექსიო. სტალიზები ცოდი ლექსები. არ თქვი ლექსი, რასაც დღემდე ვნანობდა ახლა. აბა. ოდესაც ლექსებს წერ, ყველას ვეხვეწები, მათქმევნეთ ლექსი მეთქი და მერიდება, თან მერიდება. ხომ შეიძლება და კატა თქვენ ყოფილიყავით. ხომ შეიძლება და. ანუ ლექსი მათქმევნეთ, რომ სანანებად არ გამიხდეს. ანუ რეზო შეიძლება არ დაიზარა თქვენთან ცალკე წამოვიდა გაგიყვანათ, რომ თუ აქ ცხვენია, ვაკეთ გითხარიო, ხო? რადიოს გავაპიარებ ყოველღამ და ალიონის მიჯნაზე, რადიოს გავაპიარებ ტელევიზიის ჯინაზე. გითხრათ, რომ რეზო შეიძლება ბატონი რეზო ძალიან გავდა мама ჩემს. ზუსტად იმას საქში გარდაიცვალა мама ჩემი, ამას საქში 99 წლის იყო და ვიზუალურად ძალიან გავდა და სულ სადაც მივდივა, რომ ყოველას გონი ვარ რეზო შეიძლება და რამდენჯერ უთქვიათ რომ აი როგორ გავხარ ეს ჩხეიძესო და ძალიან ნახმეს მან ათელში ამყოფოს ბატონი რეზო და თენგიზ აბულაძე და ძალიან დიდი მადლობა ასეთი გადაცემისთვის და სხვა არხებს კიდე კერძო ტელეკომპანიებს ისეთი ვინმეები მოყავთ ტოკშოუებს აკეთებენ როდესაც რა ვიცი ხალხს არ უყვარს ისეთი ხალხი და თქვენ აპიარებთ მართლა საბჭო მადლობა და ეროვნული გადაცემა და დიდი მადლობა თქვენ. თქვენ უმეს მადლობა რომ გვირეკავთ, კომპლიმენტებიც ცოტა მადლობა. მადლობა, კიდევ ერთი მსმენელი გველოდება, ოღონდ უნდა გთხოვოთ რომ ცოტა მოკლედ რომ თქვა. ძალიან მოკლედ, რომ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციაც უნდა მოგაწოდოთ. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა. ეს არის ეპოქა, მე ბერს ვერ შემატე. ეპოქა და არ ვიცი რომელი ფილმი შეიძლება გამოხოს ადამიანმა. და მაშინ მოკლედ ვიტყვირო, აი მოსკოვში გადმოცემა იყო, რომ აჩვენებენ ჯარისკაცის მამას ამჟამად რეზო ყველა კინოთეატრებშიო გადმოცემა იყო, რომ აი ამის პატისაცემად და აი მსმენელმა რო თქვა, ისე მართალია, არა მარტო საზოგადოებრივი მაუწყებელი, გინდათ სხვა ტელე არხები რასაჩვენებენ და რატომ ახალგაზრდობას არაჩვენებენ? ეს სამწუხაროა. ისე სამახსოვროდ მე მეგონა, რომ აი კომუნისტი ისეთი უნდა ყოფილიყო, როგორიც იყო რაიკომის მდივანი. მე ასე ფიქრობდი, იმიტომ რომ არ ვიცოდი არაფერი ამ კომუნისტი პარტიის შესახებ, არასოდეს და აი ვთვლიდი, რომ აი ესეთი უნდა ყოფილიყო. და რა ვიცი, რამდენი რამ შეიძლება, თუნდაც ცეკვა წლიმაში. ჩვენი ეზოდან, ეზო დაუვიწყარია და არ მოხდა. რა ვიცი, ძალიან ბევრი ჩვენ არა პროფესიონალები ვერ ვართ შემძლენი ალბათ ისე. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ ზარესთვის და ზუსტად თქვით ძალიან რთულია გამოყოდა რომელიმე ფილმზე ცალკე ილაპარაკო, მაგრამ მაინც ამბობენ რომ მას რომ გადაეღო, რეზო ჩხეიძეს რომ გადაეღო მხოლოდ და მხოლოდ ჯარისკაცის მამა იქნებოდა უკვე საკმარისი მეტი ფილმი არ იყო საჭირო, ამით იყო და თავისაც უნდა თქვათ, აუცილებლად გონი ყველა მიცის უკვე, მაგრამ მაინც შეიძლება ითქვას ჯინა ლოლობრიჯიდას შეხვედრის ამბავი, რომელმაც ხელზე აკოცა და თქვა რომ ბედნიერი ვარ რომ იმ ხელს ვაკოცე რომელმაც ჯარისკაცის მამა გადაიღო. ეს ძალიან ცნობილი ამბავი, მაგრამ ეს გამოხმაურებას თუ გავყვებით, მთელ მსოფლიოში ესეთი გამოხმაურება ჰქონდა ამ ფილმს, როდესაც გამოვიდა, რაჯ კაპურამდეც კი მიაღწია და რაჯ კაპურის საკმაოდ ესეთი დიდი ინტერვიუ ამასთან დაკავშირებით თუ რამდენად მოეწონა და მთელი მსოფლიო აღიარებს, რომ ეს იყო მსოფლიოს მამა. აკირა კუროსავამ რეზო ჩხეიძე მსოფლიოს ყველა ჯარისკაცის მამა დააღიარა. არ ვიცი, ასეთი რაღაცების ჩამოთვლას ვერასოდეს ვერ დავასრულებთ, იმიტომ რომ უამრავი არის და უამრავი ამბავია ისეთი, რაც უბრალოდ მეტყველებს რომ გენიალურ ადამიანთან და გენიალურ ნაწარმოებთან გვაქვს ამ შემთხვევაში საქმე. და აუცილებლად უნდა შეგახსენოთ ისიც, რომ 2013 წელს UNESCO-მ ჯარისკაცის მამა წლის ფილმად გამოაცხადა და ბედნიერება ის, რომ რეზო ჩხეიძე მოესწრო ამ ყველაფერს და მისის გარდაცვალების შემდეგ რომ არ მოხდა ეს, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი. მოკლედ, ბევრი რამის თქმა შეიძლება, მაგრამ ჩვენ უბრალოდ ვეღარ ვასწრებთ მას ეს საუბარს და მაია წმენთელით ალბათ უნდა მოვასწროთ დათო, ხო? და დავამთავროთ. შეიძლება დასრულება უბრალოდ აუცილებლად უნდა ვთქვათ ერთი ამბავიც, რომელიც გუშინ გიორგობა საღამოს 5 საათზე სამების ტაძრის ახალგაზრდულ ცენტრში ქართული ერთობის დარბაზზე აწყობდა მომავლის პროგრამის განხილვას, როგორც ეს იყო დაგეგმილი ბატონი რეზო ჩხეიძის წინადადებით და ეს ყველაფერი უკავშირდებოდა გუშინდელ დღეს. ჩვენ დღევანდელ დღესთან დაკავშირებით გეტყვით იმას, რომ დღეს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ უბრალოდ, რომ გამოსვენება დღეს 3 საათზე მოხდება სამების ტაძრიდან.
და ჩვენ და დავასრულოთ უკვე სამწუხაროდ საუბარი რეზო ჩხეიძეზე და დაგიტოვებთ ჩვენ მაია წმეთელის ერთ-ერთ ყველაზე დასამახსოვრებელ ფრაგმენტს, შეგვიძლია ვთქვათ. თუმცა ერთი მსმენელი ძალიან გთხოვს და მგონი მოვასწრებთ, ოღონდ ძალიან მოკლედ რომ გითხრათ. დილამშვიდობისა. გამარჯობა. გამარჯობა. ძალიან მოკლედ რა უნდა თქვა. ამდენი სიტყვა კაზმულობის, ამდენი გულის ტკივილის რეზოს გარდაცვალებასთან დაკავშირებით, მართლაც როგორც ნოდარ დუმბაძის სოფლიობები აკყავდა სესილია თაყაიშვილის სახით, ასევე სერგო ზაქარიაძე იყო მართლა ყველა ჯარისკაცის მამა. თქვენ დიდი მადლობა ასეთი გადაცემისათვის და თქვენ მსმენელებს კიდე ასე ლამაზად, ასე კარგად, ასე მშვენივრად რო შეამკეს შემოქმედება რეზოსი სოფლიომში ამკო და მით უმეტეს რუსული გადაცემები და რუსული ტელერადიო გადაცემები რაღაც სასწაულად დიდებულად აშუქებენ რეზოს გარდაცვალებას და რეზოს შემოქმედებას და ნათელში ამყოფოს ღმერთო და ეს ჩვენი სიამაყეა ჩვენი ეროვნული სინდისი და სილამაზე. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა. თქვენი სიტყვებით დავასრულებთ ჩვენ რეზო ჩხეიძეზე საუბარს და როგორც გითხარით, გიტოვებთ ფრაგმენტს მაია წმეთელიდან. Майя, Майя. Майя. Майя.